საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს საავტომობილო გზების დეპარტამენტი კასპის მუნიციპალიტეტში ახალქალაქი რკონის საავტომობილო გზის 4 კილომეტრიანი მონაკვეთის რეაბილიტაციას ახორციელებს. სარეაბილიტაციო მონაკვეთი კასპის მუნიციპალიტეტის სამსოფელზე ახალქალაქზე გარიყულასა და ერთაწმინდაზე გადის და ერთაწმინდის ტაძრის კომპლექსთან სრულდება. გზის რეაბილიტაცია მიმდინარე წლის ბოლოს დასრულდება. აღნიშნული მონაკვეთი 4 კილომეტრის სიგრძის არის, სადაც დღის მდგომარეობით 3 კილომეტრის ნახევარზე უკვე ასფალტის საფარი სამუშაოები დასრულებული. ეს პროექტი უნდა დასრულებულიყო ხელშეკრულების მიხედვით 2016 წელს, მაგრამ წლის ბოლომდე აბსოლუტურად ყველა სამუშაო იქნება დასრულებული.